чистім полі, на самій могилі. Дві тополі високі, одна одну хилить, і без вітру гойдаються, мов борються в полі. Ото сестри чарівниці, оті тополі. Закохалися обидві в одного Івана, а Іван, козак звичайний, обох їх не ганив, а лицявся то з тією, то з другою любо, поки в яру увечері під зеленим дубом не зійшлися усі троє. «Отак-то ти, кате!» – знущаєшся над сестрами. І пішли шукати труті зілля, щоб Івана завтра отруїти. Найшли зілля, накопали і стали варити. Заплакали, заридали, а нема де дитись. Треба варить. Наварили, Івана отруїли. І поховали коло гаю, в полі на могилі. І байдуже? Ні, не дуже. По сестри ходили щодень Божий вранці рано, плакать над Іваном, поки самі потруїлись тим зіллям поганим. А Бог людям на науку поставив їх в полі, на могилі тополями. І ті тополі над Іваном на могилі, коло того гаю, і без вітру гойдаються, і вітер гойдає. ლამაზ ყორღანზე მახლობლად ჭალის, ორი მაღალი ხეყვავი სალვის. დავით შეშვენის სიყვარულს ხეთა, სამრადჯამოდ არიან ერთად. ორი და, ორი ლამაზი ალვა, ამშვენებს ველს და ამშვენებს ჭალას. ორივეს ერთად, ერთი ივანე, ჩვეულებრივი კაზაკი ერთი, შეყვარებიათ წყალობით ღმერთის. ხოლო კაზაკი თუ არსად გამცემს, არა სწუნობდა ორდაში არც ერთს. სანამ წუხრისას მუხის ქვეშ ხევში არ შეიყვარნენ სამივე ერთად, რომ კაზაკისთვის პირდაპირ ეთქვათ: უხ, შეჯალათო, მუსუსო კაცო, ღირსი ხარ ჩვენგან ტანჯვის და ჯვარცმის. წავალთ, მოვძვნით ბალახს შხამიანს, რომ აღარ ავნოს სხვა ადამიანს. მოთხარეს დებმა ბალახი და შეუღდნენ ხარშვას. ხარშეს და ხარშეს, ძროზე წყალი სანამ არ ჩაშრა. დებმა კაზაკი მოღალატე, მოწამეს შხამით. ჭალის მახლობლად, ზედ ყორღანზე დამარხეს ღამით. თქვენ ნუ გონიათ, რომ აქ მორჩა ამბავი, არა. ტყოულცისმარე ორივე და ტიროდა წყნარად. სამარის პირას მიდიოდნენ დები თავდახრით, სანამ თვითონ არ დაიწამნენ იმავ ბალახით. მერე საფლავზე ამოვიდა ორივ ალვის ხედ, მერე ნაყოფად ცემლი დაისხეს. ახლაც ყორღანზე მახლობლად ჭალის, ორი ლამაზი ხე ხარობს ალვის.